ვინ გახდება სტრასბურგის მოსამართლე საქართველოდან? კენჭისყრა დღეს გაიმართება. რა ინფორმაციას ფლობს ბადრი პატარკაციშვილის ქონების გასხვისებაზე მისი ყოფილი ბიზნეს პარტნიორი გიორგი ჯაოშვილის ჩვენება სასამართლოში. ვითარება კატალონიაში ავტონომიური რესპუბლიკის მეთაური პარლამენტში. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მოამბეს 12 საათზე. ახალ ამბებს ლიზა ციკლაური გაგაცნობთ. დედაქალაქის საკრებულოსთან სამართალდამცველები არიან მობილიზებული. გადაწყვეტილება ნაციონალური მოძრაობის დაანონსებულ აქციას უკავშირდება. საკრებულოს თავმჯდომარე აცხადებს, რომ ოპოზიცია დღეს სხდომის ჩაშლას ისევ შეეცდება. თვითმმართველმა ორგანომ ორი სტატუს შეცვლილი ტერიტორიის კონკრეტული კომპანიებისთვის გადაცემის საკითხზე უნდა იმსჯელოს. ანა ბროლაძეს ჩავთავთ, რომელიც ადგილზე მუშაობს. ანა, პირდაპირ ეთერში ხარ. საკრებულოსთან უკვე იკრიბებიან ნაციონალური მოძრაობისა და ევროპული საქართველოს პარტიული ლიდერები, ასევე მერობის კანდიდატები და მათი მხარდამჭერები. ნაციონალურ მოძრაობას, როგორც ცნობილია, 2 საათზე აქვს დაანონსებული საპროტესტო აქცია. ისინი აცხადებენ, რომ არ მისცემენ საკრებულოს უმრავლესობას გადაწყვეტილების მიღების უფლებას, რომ მან დამატებითი ტერიტორიები გადასცეს ბიძინა ივანიშვილს. რაც შეეხება ევროპულ საქართველოს, ისინი აქ მოვიდნენ დღეს პარლამენტის რეგლამენტითა და სპეციალური წერილით, რომელიც ჯერ კიდევ გუშინ როგორც აცხადებენ, გამოუგზავნეს საკრებულოს თავმჯდომარეს გიორგი ალიბეგაშვილს და ისინი ითხოვენ და ამ წერილში აღნიშნულია, რომ მათ პარლამენტის რეგლამენტით როგორც დეპუტატებს აქვთ უფლება, რომ მიიღონ მონაწილეობა საკრებულოს ხდომაში და წარმოადგინონ საკუთარი არგუმენტები უკვე სამართლებრივად თუ რატომ ეწინააღმდეგებიან საკრებულოს გადაწყვეტილებას ორი სტატუს შეცვლილი ტერიტორიისთვის კონკრეტული კომპანიებისთვის გადაცემის თაობაზე. საუბარია მაყურებელს შევახსენებ ორ ტერიტორიაზე, რომელთან დაკავშირებითაც საკრებულო მიიღო გასულ კვირას გადაწყვეტილება. ერთი არის პუშკინის სკვერის მიმდებარე 1900 კვადრატული მეტრი, სადაც უნდა აშენდეს მიწისქვეშა სადგომი. მეორე ტერიტორია 5000 კვადრატული მეტრი უკვე არის თაბორის მთის მიმდებარედ, სადაც უნდა განთავსდეს თაბორის მთაზე დაგეგმილი რეკრეაციული ზონის მოსარწყავად საჭირო საირიგაციო სისტემა. საკრებულოს შემოობაში საინტერესო ეგზემპლარები დაგვხვდნენ და არ გვიშვებენ. მე შევდივარ ამ ადამიანების მდგომარეობაში, აი ასეთი უცნაური და სრულიად არალეგიტიმურ ძალებას უხდება შეასრულოს აი ამ ადამიანს, რომელიც დღეს არის მძევალი. დღეს აი ეს ხალხი, აი ეს ვითომ ვინც იცავს ამას, ყველა ეს არხი არის მძევალი. ესენი არიან ძალიან ძიმე მდგომარეობაში. მიასრულებენ უკანონო ბრძანებებს. უკანონო ბრძანებებს, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილმა გადაიფორმოს თბილისი და შიდა ეზოდ გაიკეთოს მთელი თბილისი. ალიბეგაშვილი ამ განცხადებით დადგა კანონზე მაღლა, მან დაარღვია კანონი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, კონკრეტული საქართველოს პარლამენტის რეგლამენტით. არც ალიბეგაშვილს, არც კალაძეს, არც ივანიშვილს და არც ერთ ადამიანს საქართველოში არ აქვს უფლება, რომ აი ეს კანონი უგულებელყოს, არ მიაქციოს ყურადღება თავის სურვილის მიხედვით იქცეოდეს საკრებულოში. საკრებულო არ არის მათი სახლი, ეს საკრებულო არ არის მათი რაღაცა ოფისი, ეს არის საქართველოს ქალაქის თბილისის საკრებულო არჩეული ადამიანების მიხედვით, კანონის მიხედვით. აი ამ კანონის დასაცავად ჩვენ დავდგებით ძალიან მტკიცედ. ეს არის თბილისის საკრებულოს სხდომა. სადაც სხდომა უნდა ჩატარდეს, აქ მობილიზებული ასეულობით პოლიციელის თანხლებით საკრებულოს ეზოში სპეცდანიშნულების რაზმები ყავთ განლაგებული და მიმდებარე ქუჩებზე სპეცდანიშნულების რაზმებია. ხალხო სირცხვილია ეს თბილისის და ამ ხელისუფლების სირცხვილია, რაც ახლა დღეს აქ ხდება. კი, დღეს აპირებენ, რომ საბოლოოდ დაუმტკიცონ ბიძინა ივანიშვილს მისი მოთხოვნილი ტერიტორიები და მიიტაცოს ერთგვარად თბილისის ცენტრი, თუმცა ჩვენი პროტესტი იქნება ძალიან ხმამაღალი. მიუხედავად ამ მობილიზაციისა, რაც აქ ხდება, არ ვაპირებთ, რომ შევეგუოთ ამ გადაწყვეტილებას. ორი ოპოზიციური პარტიის მერობის კანდიდატი და პარტიული ლიდერები მხარდამჭერებთან ერთად ჯერჯერობით საკრებულოს შენობაში შესვლას ვერ ახერხებენ. პოლიციას აქვს მითითება, რომ მათ მხოლოდ საკრებულოს თანამშრომლები, წევრები და ჟურნალისტები შეუშვან შენობაში, სადაც სხვადასხვა კომისიები მიმდინარეობს. დილიდან უკვე 4 საათზე კი არის ჩანიშნული საკრებულოს ხდომა. საკრებულოს წევრები ნაციონალური მოძრაობის ფრაქციისა და ევროპული საქართველოსთან აცხადებენ, რომ მათ აქვთ შთაბეჭდილება, რომ საკრებულოს უმრავლესობა ემზადება ომისთვის, იმიტომ რომ ის სიტუაცია და სამართალდამცავთა იმ რაოდენობის მობილიზაცია, რომელიც ხდება შენობის მიმდებარე ტერიტორიაზე, მათი განცხადებით არის უპრეცედენტო და ეს არის საკრებულოს უმრავლესობის ბოლოს სამარცხვინო გადაწყვეტილება, რომლის მიღებასაც ისინი დღევანდელ ხდომაზე შეეცდებიან.
ხდება, რაც ამ შენობაში ხდება, რაც ამ შენობის მიმდებარედ ხდება, ეს არის მარაზმი. როგორ შეიძლება სახელმწიფო სტრუქტურები, პოლიცია, უსაფრთხოების სამსახური აი ასეთ დღეში ჩააგდო, ასე დაამონო და დააბეჭავ და დილიდან ასეთი ბარიკადები აღმართო, რომ მე საკრებულოს წევს პრობლემა შემექმნას საკრებულოს შემოსვლად. რას გავს ეს, რამ შეაშინა ეს უბადრუკი ხელისუფლება, თუ ასე მართლა ბიძინა ივანიშვილი, რასაც დაუკვეთავს და როგორც ხელს გაუწყაპუნებს, ასე ხომ არ შეიძლება, ეს ხომ ქვეყანა აღარ არის, აქ ინსტიტუციებია უკვე ჩამოშლილი. რას ემსახურებიან ეს ხალხი, რატო ანგრევენ ასე აწყობილ სახელმწიფოს უბრალოდ ვერ ხვდები. თბილისის საკრებულოს აქ დარწმუნებული ალყა პოლიციის კორდონისა და ჯებირებით არის შემოსაზღვრული, ხდება უპრეცედენტო ზომები მიღება. თბილისის საკრებულო არის ორგანო, სადაც საზოგადოებრივობის წარმომადგენლებს და ყველა დაინტერესებულ პირს აქვს უფლება მიიღოს მონაწილეობა საკითხის განხილვაში. ესეთი რამის გაკეთება მე არ ვიცი, რატო უნდა. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ის, რომ თბილისის საკრებულოს უმრავლესობა ბოლო კოჭი გაუგოროს ძალიან დიდი ბოდიში მომთხოვია გამოთქვისათვის ბატონ ივანიშვილს იმისათვის, რომ მას აჩუქოს კვლავ და არაპირველად და ამჯერად მათთვის ამოწვევის დეპუტატებისათვის უკანასკნელად დიდი მიწის ნაკვეთები თბილისის ცენტრში. ძალიან სამწუხაროა ამ სამერცხულო ნოტაზე, რომ ამთავრეს თბილისის საკრებულოს ეს მოწვევა მუშაობას. ხარს არ დაუჭერთ ამ ცვლილებას, გაჩნია რომ თქვა თავისუფლების მოედანზე ტერიტორიაზე ერთლარად გადაცემა კომპანიისთვის, ვინც არ უნდა იყოს იქ და მით უმეტეს როდესაც საქმე ეხება ბიძინა ივანიშვილს და ამას კიდე განსაკუთრებული ეს ყურადღებას იპყრობს ამით, ერთლარად გადაცემა რაღაც 30 მანქანიანი პარკინგისთვის და რომელიც პრაქტიკულად კერძო საკუთრებაში უნდა გადავიდეს კიდე, გვეჩნია აბსოლუტურად გაუმართლებელი. სამართალდამცავთა მობილიზებასა და იმ გადაწყვეტილებაზე, რომლის მიხედვითაც არ უშვებენ საკრებულოს შენობაში პარტიულ ლიდერებს, დღეს განმარტება გააკეთა საკრებულოს თავმჯდომარემ გიორგი ალიბეგაშვილმა განაცხადა, რომ მათ სამართალდამცავთა გამოძახება დასჭირდათ წინა შემთხვევის გათვალისწინებით, როდესაც საპარლამენტო და ოპოზიციური პარტიების ლიდერები, ასევე საკრებულოს წევრები ეცადნენ სხდომის ჩაშლას, ისინი ღიად აცხადებდნენ, რომ არ მისცემდნენ უმრავლესობას ტყის წესრიგით მშელობის საშუალებას და გიორგი ბეგაშვილი ამბობს, რომ როგორც საკრებულოში, ისე თბილისის მერიასთან განვითარებულმა მოვლენებმა ცხადყო, რომ მათი მიზანი დღესაც იქნება იდენტური, რომ ჩაშალონ სხდომა, თუმცა ამის საშუალებას ისინი ვერავის ვერ მისცემენ. ბოლო ხანებში განვითარებულმა მოვლენებმა ცხადყო, რომ ცალკეული ოპოზიციური ძალები განწყობილი არიან იმისკენ, რათა ხელი შეუშალონ თბილისის საკრებულოს მუშაობას. ეს ცხადყო წინა საკრებულოს სხდომაზე გამოვლენილმა, ასე ვთქვათ, ჩაშლის მცდელობამ და აგრეთვე მერიაში განვითარებულმა მოვლენებმა, როდესაც სრულიად აშკარა იყო ჩვენი სამართალდამცავების შეურაცხყოფა და ამავე დროს ინფრასტრუქტურის დაზიანება. აქედან გამომდინარე, თბილისის საკრებულომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ ამ საკრებულოს სხდომას დაესწრებიან მხოლოდ, რა თქმა უნდა, საკრებულოს წევრები, საკრებულოს თანამშრომლები და რასაკვირველია მედიის წარმომადგენლები. მათ დაანონსეს და არაერთგზის, რომ მათი მიზანი არის საკრებულოს სხდომის შაშლა. ჩვენ ამის უფლებას არავის არ გვაქვს. ევროპული საქართველოს და ნაციონალური მოძრაობის ლიდერები, როგორც აცხადებენ, პირველ ეტაპზე ელოდებიან საკუთარ მხარდამჭერებს, მათ დაანონსებული აქვს კონკრეტული დროს, კონკრეტული აქციები. ისინი ამის შემდეგ უკვე ეცდებიან სამოქმედო გეგმის გათვალისწინებით მოქმედებას, როგორია ეს სამოქმედო გეგმა ჯერჯერობით დაკონკრეტებისგან თავს იკავებენ. ახლა მე ვთხოვ ოპერატორს კადრში გვაჩვენოს ის სიტუაცია, რაც ხდება საკრებულოს მთავარ შესასვლელთან. ოპოზიციური პარტიის ლიდერები ევროპული საქართველოსთან ცდილობენ, რომ გადალახონ პოლიციის ჯებირები. თქვენ ახლა კადრში ხედავთ რა ხდება საკრებულოს შენობასთან. ცოტა ხანში დაიწყება პირველი სხდომა, ქონებრივი მართვის კომისიის სხდომა, სადაც უნდა იმსჯელონ კონკრეტული ორი ტერიტორიის, კონკრეტული ორი მიწის ნაკვეთის, კონკრეტული კომპანიებისთვის გადაცემის თაობაზე. ამის შემდეგ უკვე ჩანიშნულია იურიდიულ საკითხთა კომისიის სხდომა 3:30-ისთვის და ამის შემდეგ უკვე 4 საათზე გაიმართება საკრებულოს სხდომა, რომელზე დასწრებასაც ითხოვს ევროპული საქართველო. ისინი ამბობენ, რომ მათ როგორც პარლამენტის წევრებს აქვთ უფლება კანონით და პარლამენტის რეგლამენტით მიიღონ ამ სხდომაში მონაწილეობა და უკვე დასაბუთებულად და არგუმენტირებულად წარმოადგენონ საკუთარი პოზიცია, თუ რატომ ეწინააღმდეგებიან საკრებულოს ამ გადაწყვეტილებას. მადლობა ანა, ეს ანა ბროლაძე იყო. ვინ გახდება ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მოსამართლე საქართველოდან? ლადო ჭანტურია, ლალი ფაფიაშვილი თუ ოთარ სიჭინავა. საქართველოს მიერ წარდგენილ მოსამართლეებზე ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის საშემოდგომო სესიაზე საბოლოო კენჭისყრა ამ წუთებში იწყება. გამარჯვებულს ფარული კენჭისყრის შედეგებით გამოავლენენ. დეტალებს ახლა ქეთი ქარდავა გაგვაცნობს.
დღეს სტრასბურგში ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მონაწილეებს დაურიგეს ეს ორი ანგარიში. პირველი არის ევროპულ სასამართლოში მოსამართლეთა შესახებ არჩევის წესი და ასევე თან ახლავს ამ დოკუმენტს ბიოგრაფია კანდიდატების. მეორე დოკუმენტი მის პირველივე გვერდზე წერია, რომ კანდიდატებთან გასაუბრება 2017 წლის 29 სექტემბერს შედგა და კომიტეტმა რეკომენდაცია გაუწია ლადო ჭანტურიას და ის დასახელებულია ყველაზე კვალიფიციურ კანდიდატად. ამ გასაუბრებაზე ყველაზე მეტი ხმა ლადო ჭანტურიამ მიიღო, მეორე ადგილზე ხმების მიხედვით გავიდა ლალი ფაფიაშვილი. დღეს სამივე კანდიდატს უყრიან კენჭს, როგორც საპარლამენტო ასამბლეაზე ამბობენ, როგორც წესი კენჭისყრის დროს, როდესაც საუბარი ეხება მოსამართლეების არჩევას, ითვალისწინებენ დეპუტატები კომიტეტის რეკომენდაციასა და მათ პოზიციას, თუმცა დავალოდოთ კენჭისყრის საბოლოო შედეგს და ვნახოთ თუ რომელი კანდიდატი გაიმარჯვებს. იმ შემთხვევაში თუ დღეს ვერ გამოვლინდა გამარჯვებული, ანუ ვერც ერთმა კანდიდატმა ხმათა უმრავლესობა ვერ მოიპოვა, მაშინ მეორე ტური არჩევნების დაინიშნება ხვალ დილით შედგება კენჭისყრა. თუ დღეს გამოვლინდა გამარჯვებული ან უკიდურეს შემთხვევაში ხვალ, მაშინ ახალი მოსამართლე, რომელიც არის წარდგენილი საქართველოს მიერ, მუშაობას დაიწყებს ევროპულ სასამართლოში 9 წლით 2018 წლის იანვრიდან სავარაუდოდ, მანამდე დადებს მოსამართლე ფიცს. დღეს ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტიც უნდა აირჩიონ. გუშინ ორჯერ შედგა კენჭისყრა, თუმცა ხმათა უმრავლესობა ვერც ერთმა კანდიდატმა ვერ მოიპოვა. წარდგენილია ორი კანდიდატი, ემანუელი სინგერისი და სტელა კურიაკიდესი. დღეს გავიგებთ, რომელი გახდება ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი, ლიტველი თუ კვიპროსელი დეპუტატი. მომბის ეთერში ქეთი ქარდავა საუბრობდა ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის საბოლოო გადაწყვეტილების მოლოდინში არიან კანდიდატები საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეები მათ შანსებს აფასებენ რა მოლოდინია თბილისში ამას ახლა ხათუნა გაგნიძე გვეტყვის პირდაპირ ეთერში ხათუნა გისმენთ ჩვენ სულ ცოტა ხნის წინ ვესაუბრეთ ერთ-ერთ კანდიდატს ლალი ფაფიაშვილს, რომელიც საკონსტიტუციო სასამართლოს კონფერენციას ესწრება როგორც საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარის მოადგილე. ლალი ფაფიაშვილმა საკუთარ კანდიდატურასთან დაკავშირებულ მოლოდინებზე არის საუბრა, თუმცა აღნიშნა, რომ სამივე კანდიდატი, რომელიც სტრასბურგშია წარდგენილი არის ღირსეული, მან ასევე ისაუბრა საქართველოს შიდა კონკურსებზე, რომლის შესახებაც ევროსასამართლოში დაუსვეს შეკითხვები, ასევე აღნიშნა, რომ შეკითხვები ევროსასამართლოს წარმომადგენლებმა ასევე დაუსვეს საქართველოს არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ გაგზავნილი წერილების ირგვლივ და ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარის განცხადების ირგვლივ. თუმცა რა პასუხები გასცა მან ამის შესახებ არ უსაუბრია. მე შეგახსენებთ, რომ ლალი ფაფიაშვილი არის ერთ-ერთი კანდიდატი, რომელიც სტრასბურგშია წარდგენილი, მასთან ერთად წარდგენილია ლადო ჭანტურია, ასევე ოთარ სიჭინავა. გადაწყვეტილება მიღებული უნდა იქნეს პოლიტიკური ორგანოს მიერ, შესაბამისად ყველა კანდიდატი იყო თანაბრად ღირსეული და თითოეულ მათგანს უსურვებ წარმატება. ყველანაირი კითხვა იყო დასმული, მათ შორის როგორც ადგილობრივი შერჩევის პროცედურებთან დაკავშირებით, ასევე მათ შორის ამართლებდნენ არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ გაგზავნილ წერილებთან დაკავშირებით და ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარის მხრიდან გაკეთებულ განცხადებებს. ჩემივე სურვილი იყო, რომ ადგილობრივი შერჩევის პროცედურა, ადგილობრივი კონკურსი მედია დასწრებოდა თავად შერჩევას იმისათვის, რომ რაიმე კითხვის ნიშნები შერჩევით ჩემი გასაუბრების ნაწილთან დაკავშირებით არ ყოფილიყო. ის რომ ჩვენი მოქმედი ერთ-ერთი წევრი წარდგენილია სასამართლოს თავისი იურისდიქციის გათვალისწინებით კანდიდატად, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი სასამართლოსათვის და შესაბამისად ჩვენ მხოლოდ ამ კომენტარით შემოვიფარგლებით ამასთან დაკავშირებით იმდენად რამდენადაც ეს გადაწყვეტილება უნდა მიიღოს მოიხსენებათ უკვე საპარლამენტო დელეგაციამ, რომელიც უშუალოდ კომპეტენტურია ამ საკითხის კენჭისყრაში და გადაწყვეტილების მიღებაში. რაც შეეხება საკონსტიტუციო სასამართლოს ღონისძიებას, დღეს სასამართლოს თავმჯდომარემ არასამთავრობო სექტორს, ასევე დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს და ევროსაბჭოს წარმომადგენლებს საქართველოში გააცნო საკონსტიტუციო სასამართლოს სამოქმედო გეგმები, რომელშიც შედის როგორც ადამიანური რესურსის ზრდა, ასევე ტექნიკური რესურსის გაზრდა, რაც როგორც თავმჯდომარემ აღნიშნა, გამოწვეულია საკონსტიტუციო სასამართლოში საქმეების რაოდენობის გაზრდით.
მადლობა ხათუნა, ეს ხათუნა გაგნიძე იყო. მიხეილ სააკაშვილისა და 4 ყოფილი მაღალჩინოსნის საქმეზე ბადრი პატარკაციშვილის ყოფილ ბიზნეს პარტნიორს უსმენენ. 7 ნოემბრის აქციის დარბევისა და ტელეკომპანია იმედში შეჭრის საქმეზე ჩვენებას გიორგი ჯაოშვილი აძლევს. რა ინფორმაციას ფლობს პატარკაციშვილის ქონების გასხვისებაზე პროკურატურის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მოწმე. ამას ახლა პირდაპირ ეთერში თეონა ხუბულავა გვეტყვის, რომელიც სასამართლოსთან იმყოფება. თეონა, გისმენთ. ბადრი პატარკაციშვილის ყოფილი ბიზნეს პარტნიორი აქამდეც აჟღერებდა მედიაში ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, რომ მას სურდა ამ საქმეზე მიეცა ჩვენება. ის ამ წუთებში იკითხება მოსამართლეთა კოლეგიის წინაშე, თუმცა სხდომის დაწყებამდე საკუთარი ჩვენების შინაარზე მან მედიასთანაც ისაუბრა. მან გაიხსენა 9 წლის წინანდელი მოვლენები, განმარტა, რომ სანოტარო ბიუროში 2008 წლის თებერვალში ხელი მოაწერა ხელშეკრულებას, რომლის მიხედვითაც გადააფორმა ტელეიმედის წილები დაახლოებით 70%-მდე წილი და განმარტა, რომ ეს მოხდა ფსიქოლოგიური ზეწოლის შედეგად. გიორგი ჯაოშვილმა აღნიშნა, რომ 2008 წლის თებერვალში სანოტარო ბიუროში იმყოფებოდნენ სამხედრო პოლიციის წარმომადგენლები. როგორც აღნიშნა, ჯაოშვილი აქამდეც აჟღერებდა ინფორმაციას, რომ სურდა ამ საქმეზე მიეცა ჩვენება. წლების წინ ისაუბრობდა იმაზე, რომ უნდოდა მიეწოდებინა ინფორმაცია პარლამენტისათვის, შემდეგ სურდა, რომ დაკითხულიყო სასამართლოს წესით. ქონების გადაფორმების გასხვისების ეპიზოდი ერთ-ერთია 7 ნოემბრის აქციის დარბევის და ასევე ტელეკომპანია იმედში შეჭრის საქმეებთან ერთად. სწორედ ამიტომ ბოლო სხდომებზე, ბოლო რამდენიმე სხდომები უკვე პროკურატურის მიერ მიმდინარეობს ამ სხდომებზე მოწმეების დაკითხვა, რომლებიც საუბრობენ სწორედ ტელეიმედის ქონების გადაფორმებასთან დაკავშირებით. მოტყუების თქვათ ასე, მე მიყვანეს სანოტარო ბიუროში, სადაც დაგვდნენ ძალოვანი სტრუქტურების წარმომადგენლები და ნოტარიუსთან დასწრებით ფსიქოლოგიური ზემოქმედების შედეგად მაიძულეს ხელი მომეწერა ტელეიმედის უпроსორად GMG მისი დაფუძნებელია ტელეიმედის მისი 75%-ის დათმობის ხელშეკრულებას. აღნიშნული საქმის არსებითი განხილვა სასამართლოში დაახლოებით 2 წელია მიმდინარეობს. ამ ეტაპზე ჯერ სხდომებზე მიმდინარეობს პროკურატურის მიერ წარმოდგენილი მოწმეების დაკითხვა. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ამ საქმეზე ბრალდებულები არიან ექს-პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი, ყოფილი მაღალჩინოსნები გიგი უგულავა, ბანო მერაბიშვილი, დავით გეზარაშვილი და ზურა ბადეიშვილი. მადლობა თეონა, სასამართლოდან ახალი ცნობები თეონა ხუბულავამ მოგვაწოდა. უვადოდ გამწესების მსურველ მოსამართლეთა თან გასაუბრება გრძელდება იუსტიციის უმაღლეს საბჭოში. დღეს 13 კანდიდატს მოусმენენ. გასაუბრება უკვე დაწყებულია. უვადოდ დანიშნვის მსურველი სულ 38-მა მოსამართლემ გამოთქვა. მარიამ ქურდიანს ჩავთავთ ახლა პირდაპირ ეთერში. მარიამ, კონკრეტულად რომ მოგვიყვე, რა შეკითხვები აქვთ მოსამართლეებთან, იუსტიციის საბჭოს წევრებს და ასევე რა კრიტერიუმებით არჩევენ მათ? დიახლიზა, კონკრეტული კითხვები და გასაუბრების დეტალები დღეს ჩვენს გვაინტერესებდა, თუმცა იუსტიციის საბჭოს ხდომა აღმოჩნდა ჩვენთვის დახურული. ჩვენ ვიკითხეთ ამის მიზეზი და განგვიმარტეს, რომ ეს არის თავად კანდიდატების მოთხოვნა და ამის უფლებას მათ კანონი აძლევს. შესაბამისად, ჩვენ გავესაუბრეთ იუსტიციის საბჭოს ერთ-ერთ წევრს, ნაზი ჯანეზაშვილს. კონკრეტულად მას აინტერესებს კანდიდატი მოსამართლეებისგან, მათი ყოფილი გამოცდილება და ასევე სამომავლო ხედვები. დახურულ კარტს მიღმა დღეს იუსტიციის საბჭოს წევრები ჯამში 13 მოსამართლეს მოусმენენ და მათ შორის იქნება თბილისის საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარე ბასილ მშვენიერაძე. ბუნებრივია, მათი წარსული საქმიანობა არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი და ჩემთვის პირადად, როგორც ერთი წევრისთვის, ძალიან არსებითია თუ რა ღირებულებების მატარებელია მოსამართლე. არის ის თუ არა ერთგული იმ პრინციპების, რაც ჭირდება მოსამართლეს და მნიშვნელოვანია ჩემთვის ეს, რომ მივიღოს სამომავლო გადაწყვეტილება მისი უვადოდ დანიშვნის შესახებ. გასაუბრების მეორე ეტაპი მიმდინარეობს დღეს გუშინ იუსტიციის საბჭოს წევრებმა 14 კანდიდატ მოსამართლეს მოусმინეს. ჯამში 3 დღის განმავლობაში ისინი გაესაუბრებიან 38 მოსამართლე წევრს, კენჭისყრის პასუხები კი 2 კვირაში გახდება ცნობილი. ინფორმაციისათვის მე გეტყვით, რომ იმისათვის, რომ მოსამართლე დაინიშნოს უვადოდ, მას 3 წლიანი გამოცდილება უნდა ჰქონდეს და 3 წლიანი გამოსაცდელი ვადით მუშაობდეს. მადლობა მარიამ, ეს მარიამ ქურდიანი იყო.
პარლამენტში 2018 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტზე მსჯელობენ. განათლების, სპორტისა და კულტურის სამინისტროების დაფინანსების ზრდაზეა კონკრეტულად საუბარი. კულტურის სამინისტროს კუთხით დამატებითი დაფინანსება ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე მონაწილეობას უკავშირდება. გეგმება ბათუმში საჭადრაკო ოლიმპიადის 25 მილიონი ლარით დაფინანსება, ასევე ჭიდაობის სახლის მშენებლობის დაწყება. განათლებისა და სპორტის კომიტეტების გაერთიანებულ ხტომაზე დეპუტატებს საბიუჯეტო პარამეტრებს ფინანსთა მინისტრის მოადგილე აცნობს. მე როგორც კულტურის წარმომადგენელი, რა თქმა უნდა, ვერავარ კმაყოფილი იმით, რაც კულტურასთან არის დაკავშირებული. ეს არის 16 მილიონი დამატება, რომელიც მიზნობრივია და ფრანკფურტის ბაზრობას მოემსახურება. დანარჩენი არ არის გაზრდილი და სანამ ჩვენ ვერ დავიჯერებთ ერთ რამეს, რომ განათლების საფუძველი ეს არის კულტურა. აი მანამდე ალბათ ძალიან გაჭირდება სწორედ კულტურის დაფინანსება. ეს არის კი პირველადი ვარიანტია ბიუჯეტის, ჩვენ გვექნება დაახლოებით 2 თვიანი პერიოდი, რომ ერთად ვიმუშაოთ და საბოლოოდ შევთანხმდეთ თუ როგორ გადანაწილდება ეს არსებული რესურსები, თუმცა აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ყველაფერი ერთდროულად ყველაფრის და რა თქმა უნდა არ გამოვა, რაღაცა პრიორიტეტიზაცია უნდა გქონდეს. ევროკავშირის წარმომადგენლობა საქართველოში საკონსტიტუციო ცვლილებების საკითხს ეხმაურება. ევროკავშირის წევრი ქვეყნების მისიები იზიარებენ ვენეციის კომისიის დასკვნას, რომელიც დადებითად აფასებს საკონსტიტუციო რეფორმას და ხაზგასმით აღნიშნავს, რომ ეს რეფორმა დაასრულებს საპარლამენტო სისტემაზე გადასვლას. აღნიშნულია განცხადებაში პარალელურად ნათქვამია, რომ კონსტიტუციაში შესწორებების შეტანის საკითხზე უფრო ფართო კონსენსუსის მიღწევის მნიშვნელოვანი შესაძლებლობა სათანადოდ არ იყო გამოყენებული. ვენეციის კომისიის დასკვნის გათვალისწინებით გამოვთქვამთ რწმენას, რომ საპარლამენტო უმრავლესობა ერთგული დარჩება თავისი განზრახვისა და უშუალოდ საარჩევნო ბლოკების შექმნა და შემოიღეს 3%-იანი ბარიერს 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის. ასევე გააუქმებს ბონუს გამარჯვებული პარტიებისთვის, მას შემდეგ რაც სრულად იქნება შემოღებული პროპორციული საარჩევნო სისტემა 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის. ევროკავშირის წარმომადგენლობა მოუწოდებს ყველა შესაბამის პოლიტიკურ მოთამაშეს გააგრძელონ ერთად მუშაობა ახალი კონსტიტუციის მიღების პროცესის დასასრულებლად. საპარლამენტო უმრავლესობა პრეზიდენტის მეათე ვეტოს დასაძლევად ემზადება. მმართველ-გუნდში აცხადებენ, რომ გიორგი მარგველაშვილმა მოტივირებულ შენიშვნებს შეგნებულად დაამატა ისეთი საკითხები, რომლებზეც უმრავლესობის თანხმობას ვერ მიიღებდა. რაც შეეხება ოპოზიციას, ისინი პრეზიდენტის ვეტოს იზიარებენ, თუმცა ამბობენ, რომ განხილვის პროცესში ბევრად მეტი სადაო თემა დასახელდა, რომლის ასახვაც პრეზიდენტს შენიშვნებში შეეძლო. სიგნალები იყო, ყველა საპარლამენტო პარტია ცუდია, გარდა ნაციონალური სამეწარმეო საქმიანობას. ვეტოს ნაწილობრივ დაძლევა არ არსებობს ასეთი, ანუ 10-დან ერთ საკითხს რომ არ ეთანხმებოდი, ყველა ვარიანტში გიწევს ვეტოს დაძლევა. პრეზიდენტმა შეგნებულად ჩაწერა ისეთი საკითხები, რაც წინასწარ ძალიან კარგად იცოდა ჩვენ ამ შესახებ მას უთხარით შეხვედრის დროს, რომ ამ საკითხების გადალახვა არ გაზიარება მოგვიწევდა, ამიტომ ამ ქმედებით მან უარი თქვა პოზიტიური როლის შესრულებაზე საკონსტიტუციო რეფორმის პროცესში. ეს იყო ბოლო შანსი მისი და სამწუხაროა, რომ ამგვარი მოქმედებით მან კიდევ უფრო მეტად შეიყვანა თავი ჩიხში, რომელიც რეფორმის დასაწყისშივე კარგად ჩანდა. ეს ის მნიშვნელოვანი და ძირითადი პრიორიტეტული საკითხებია, რაც პარლამენტმა უნდა განიხილოს და უყაროს კენჭი. ახლა ჩვენი ამოცანაა მიუხედავად იმისა, რომ უმრავლესობას თავის ჩამოყალიბებული აზრი აქვს და აუცილებლად ეცდება, რომ ეს ვეტო დააძლიოს, კიდევ ერთხელ შევახსენოთ, ვეცადოთ რომ დავარწმუნოთ იმაში, რომ ეს გადაწყვეტილებები მისაღებია და კონსტიტუციაში სჭირდება მეტი პოლიტიკური თანხმობა. რაც შეეხება დასაბუთებულ შენიშვნებს, ეს არის ზუსტად ის, რაც სჭირდება ამ წუთას ქვეყანას, იმისთვის, რომ ერთპარტიული კონსტიტუცია გადაიქცეს პოლიტიკური ლეგიტიმაციის ღირს დოკუმენტად. ასეთი უნდა იყოს ნამდვილი უზენაესი კანონი ქვეყნის. ოპოზიციის ინიციატივა, რომელიც გულისხმობს 2020-ში პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასვლას საპარლამენტო არჩევნებზე, არის ხელისუფლებისათვის კატეგორიულად მიუღებელი. ამიტომაც ისინი ყველა თავის ინიციატივას ჩააგდებენ, ოღონდ ეს ინიციატივა, ასე ვთქვათ, არ აღმოჩნდეს კონსტიტუციაში. იმიტომ რომ მათ იციან, რომ თუ არა მაჟორიტარული სისტემა, მათ ხელისუფლებაში ყოფნა უკვე აღარ უწერიათ. საქართველოს პრეზიდენტი მზად არის მის მიერ მომზადებულ მოტივირებულ შენიშვნებთან დაკავშირებით უმრავლესობასთან კონსულტაციები გააგრძელოს. ამის შესახებ ჟურნალისტებს პოლიტიკურ საკითხებში პრეზიდენტის მრჩეველმა განუცხადა. ფიქრია ჩიხრაძის თქმით, ადმინისტრაციის კარი დიალოგისთვის ღიაა. თელმა საზოგადოება
დათმო ძალიან ბევრი რამ და ჩადო ამ მოტივირებულ შენიშვნებში 5 წინადადება ქართულ ოცნებაზე დაყრდნობით ვენეციის კომისიის რეკომენდაციების გათვალისწინებით და მხოლოდ ერთი ნაბიჯია თანხმობისკენ გადმოსადგმელი ხელისუფლების მხრიდან. ჩვენი კარი ღიაა კვლავ დიალოგისთვის. ამ შემთხვევაში აი შანსი, რომელზედაც ლაპარაკობს საპარლამენტო უმრავლესობა, სწორედ მათ ხელშია, იმიტომ რომ ბევრი დათმობის საპასუხოდ მათ მცირეოდენი დათმობა მაინც უნდა განახორციელონ და ეს ძალიან დიდი სიკეთის მომტანი იქნება ქართული პოლიტიკისთვის. საქართველოს საინვესტიციო შესაძლებლობებსა და ორი ქვეყნის ეკონომიკური თანამშრომლობის მნიშვნელოვან მიმართულებებზე იმჟელეს დღეს საქართველოს-ირანის ბიზნეს ფორუმზე. ღონისძიებაზე მიწვეულს სტუმრებს საქართველოს ეკონომიკის მინისტრმა და ირანის შრომისა და სოციალური საკითხების მინისტრმა მიმართეს. მათი მნიშვნელოვან სფეროებზე ისაუბრეს, რომელიც საქართველოსა და ირანის ბიზნეს ურთიერთობებში მთავარ პრიორიტეტებს წარმოადგენს. ფორუმში ქართულ ბიზნესმენებთან ერთად 30-მდე ირანული კომპანიის წარმომადგენლობას მიიღო მონაწილეობა. ტარდება როგორც ფორუმები, ასევე სამთავრობოშორისო კომისია, რადგან თუ არსებობს რაიმე წინააღმდეგობა, ეს მოხსნათ მაგალითად. არის გარკვეული წინააღმდეგობა ავტოსაშუალებებით სახმელეთო ტრანსპორტის გადაადგილების ნაწილში. არის იქ ნებართვების ნაწილში და ამას ყველაფერს ახლა ნელ-ნელა ვხსნით, რომ ბიზნესთან რაც შეიძლება უფრო ეფექტურად იკომუნიკაციოს. ძალიან ბევრ სფეროში გვაქვს ჩასატარებელი სამუშაოები იმისთვის, რომ განვავითაროთ ჩვენი თანამშრომლობა. ეს იქნება ენერგეტიკა, სოფლის მეურნეობა, ტრანსპორტი თუ სხვა. მაგალითად, სოფლის მეურნეობის სფეროში ირანში არის წყლის დეფიციტი და ჩვენ შეგვიძლია საქართველოში მოვიყვანოთ პროდუქცია და გავიტანოთ სარეალიზაციოდ ირანში. ტრანსპორტის მხრივ ასევე გაწერილი გვაქვს რამდენიმე სატრანსპორტო დერეფანი, რაც ხელშეუწყობს ორ ქვეყანას შორის ტრანზიტული ტვირთების გატარებას. წალენჯიხაში ევროპული საქართველოს მერობის კანდიდატი გიორგი აბულაძე იქნება. ადგილობრივ მოსახლეობას ის მაჟორიტარობის კანდიდატებთან ერთად გიგი უგულავამ წარუდგინა. შეხვედრაზე რაიონში არსებულ სოციალურ და ინფრასტრუქტურულ პრობლემებზეც ისაუბრეს. ძირითადად ყურადღება სასმელი წყლის, შიდა გზების და გაზიფიცირების საკითხებზე გამახვილდა. ამ ხელისუფლების მავნებლობის და უნიათობის გამო წალენჯიხა დღეს მოკლებულია გаз. ეს არის აუცილებელი გასაკეთებელი, ვინაიდან აქ არის ძალიან მკაცრი ზამთარი და ამისთვის ძალიან საციცოცხლოდ მნიშვნელოვანი რომ ეს პროგრამა დაჩქარდეს და სწორედ ჩვენ გუნდს შეუძლია ამის გაკეთება. ბაკურიანში წყალმომარაგების სისტემის რეაბილიტაციის სამუშაოები მიმდინარეობს. პროექტის დასრულების შემდეგ ზამთრის სეზონზე 24 საათიანი წყალმომარაგების უზრუნველყოფა იქნება შესაძლებელი. ბაკურიანში არსებული წყლის ინფრასტრუქტურა დამსვენებლებისა და ინფრასტრუქტურული ობიექტების მზარდი რაოდენობის გამო მოწესრიგებას საჭიროებდა. პროექტი სახელმწიფო ბიუჯეტიდან 3 მილიონი ლარით ფინანსდება. აბა ბაკურიანი ძალიან სწრაფად ვითარდება და მზარდმა მოთხოვნამ გამოიწვია ის, რომ წყლის დამატების საჭიროება გახდა. ხდება დამატებითი ქსელის გაყვანა დაახლოებით 11 კილომეტრი იმისთვის, რომ წყალი დავამატოთ. მთლიანობაში აღნიშნული პროექტის დასრულება უზრუნველყოფს ბაკურიანის 24 საათიან წყალმომარაგებას ზამთრის სეზონზეც. რა ხდება ქვეყნის ფარგლებს გარეთ? დღეს კატალონიის ავტონომიური რეგიონის მეთაური პარლამენტში სიტყვით გამოვიდა, ეგრეთ წოდებული რეფერენდუმის შედეგებს ოფიციალურად გამოაცხადებს. ამის საფუძველზე რეგიონული მთავრობა სავარაუდოდ ესპანეთისგან გამოყოფის პროცესს დაიწყებს. ბარსელონაში გამკაცრებულია უსაფრთხოების ზომები. პრემიერ-მინისტრის მთავრობა რეფერენდუმს არაკონსტიტუციურად მიიჩნევს და მზადყოფნას გამოთქვამს კატალონიის დამოუკიდებლობის გამოცხადების შემთხვევაში ყველა კანონიერ ზომას მიმართოს, მათ შორის ამოქმედოს კონსტიტუციის 155 მუხლი, რომელიც რეგიონის ავტონომიის გაუქმებას ითვალისწინებს. კატალონიის რეგიონული პარლამენტის სხდომამდე ერთი დღით ადრე განცხადება გაკეთდა ბარსელონაშიც. მერმა აღნიშნა, მხარებს მოლაპარაკებებისკენ მოუწოდა. მისი თქმით, 1 ოქტომბრის რეფერენდუმის შედეგები დამოუკიდებლობის გამოცხადების გარანტია არ არის. 1 ოქტომბრის რეფერენდუმი არ არის გარანტია იმისა, რომ კატალონიის მთავრობამ ცალმხრივად დამოუკიდებლობა გამოაცხადოს. ახლა აუცილებელია დიალოგი ცენტრალურ მთავრობასთან და აუცილებელია მედიატორის ჩარევა მიმდინარე პროცესებში. ჩვენ ვალდებულები ვართ ახლა დაძაბულობის დეესკალაცია მოვახდინოთ და ნაცვლად იმისა, რომ დავანგრიოთ ხიდი ცენტრალურ მთავრობასთან, უნდა აღვადგინოთ იგი დიალოგის გზით. პარალელურად საყოველთაო გაფიცვა იმართება საფრანგეთში.
თურქეთის 9 პროფკავშირის მიერ არის ორგანიზებული საპროტესტო აქციის მონაწილეები მთავრობის რეფორმის წინააღმდეგ გამოდიან, რომელიც 120,000 სამუშაო ადგილის შეკვეცასა და ავადმყოფობის გამო ანაზღაურებადი შვებულების შემცირებას ითვალისწინებს. დღეს საფრანგეთში დახურული იქნება სკოლები, საავადმყოფოები, ასევე არ იმუშავებს საზოგადოებრივი ტრანსპორტი. გაფუძვის გამო გაუქმდა ასობით ავიარეისი. ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე 160-მდე დემონსტრაციაა დაგეგმილი. კალიფორნიის შტატის ჩრდილოეთ ნაწილში ტყის ხანძრის შედეგად 10 ადამიანი დაიღუპა. კალიფორნიის რამდენიმე რაიონში საგანგებო მდგომარეობაა გამოცხადებული. ადგილობრივი ხელისუფლების მიერ გამოქვეყნებული ბოლო მონაცემებით ცეცხლმა 1500-ზე მეტი შენობა გაანადგურა. ცეცხლი სულ 36,000 ჰექტარზეა გავრცელებული. სტიქიის ზონიდან ევაკუირებულია 20,000-ზე მეტი ადამიანი. საგანგებო სამსახურის განცხადებით, ცეცხლის ჩაქრობის ოპერაციას ძლიერი ქარი აფერხებს. უნგრეთის საგარეო საქმეთა მინისტრს უკრაინასა და ევროკავშირს შორის ასოცირების შეთანხმების გადახედვა სურს. რადიო თავისუფლების უკრაინული განყოფილების ცნობით, ამის შესახებ მინისტრმა უკრაინის ერთ-ერთ ქალაქში უნგრულ დიასპორასთან შეხვედრისას განაცხადა. უნგრეთის მთავარი დიპლომატი მიიჩნევს, რომ უკრაინის მიერ მიღებული განათლების კანონი ასოცირების შეთანხმების პრინციპებს არღვევს, ამიტომ ის მომავალ ორშაბათს ლუქსემბურგში ევროკავშირის წევრი ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრაზე აღნიშნული შეთანხმების გადახედვის ინიციატივით გამოვა. მისი აზრით, ახალი კანონი შეუძლებს ხდის უკრაინაში უნგრული სკოლების საქმიანობას და ეთნიკური უმცირესობებს მათ მშობლიურ ენაზე განათლების მიღების საშუალებას ართმევს. ახალი კანონის თანახმად უკრაინაში სასწავლო დაწესებულებებში განათლების პროცესი სახელმწიფო ენაზე უნდა ჩატარდეს. დონბასისთვის სპეციალური სტატუსის მინიჭების შესახებ კანონი ძალაში შევიდა. პრეზიდენტ პეტრო პოროშენკოს მიერ ხელმოწერილი კანონი დღეს გამოქვეყნა. პროექტი უკრაინის რადამ 6 ოქტომბერს დაამტკიცა. კანონის მიღება საჭირო იყო, რადგან დღეს მოქმედი რეგულაციას ვადა 18 ოქტომბერს ეწურებოდა. ამასთან ხელისუფლებამ კანონ პროექტში ცვლილებებით შეიტანა. დონბასში სპეციალური სტატუსი შესახებ კანონის მოქმედება მხოლოდ 1 წლით გახანგრძლივდა. ამასთან დოკუმენტის მიხედვით ეს სტატუსი მხოლოდ მაშინ გაუქმდება, როდესაც უკრაინის ტერიტორიას ყველა უკანონო შეერაღებული ფორმირება და სამხედრო ტექნიკა დატოვებს. ამერიკის შეერაღებული ძალები ჩრდილოეთ კორეასთან დაკავშირებული კრიზისის დარეგულირების სამხედრო ვარიანტისთვის მზად უნდა იყვნენ თუ დიპლომატიური ძალისხმევა ჩავარდება. ამის შესახებ ამერიკის თავდაცვის მდივანმა ჯეიმს მეტისმა განაცხადა. მან აღნიშნა, რომ გაეროს უშიშროების საბჭომ უკვე ორჯერ ზედიზედ ერთხმად დაუჭირა მხარი ფხენიანის წინააღმდეგ სანქციების დაწესებას. შეერთებული შტატების პრეზიდენტმა თავდაცვის მდივანს და გენერალებს ჩრდილოეთ კორეის კრიზისის დარეგულირების სამხედრო გეგმის შემუშავება გასულ კვირას დაავალა. 1-0 საქართველოს ფეხბურთელთა ეროვნული ნაკრები სერბეთთან დამარცხდა. გუნდმა 2018 წლის მსოფლიოს საფეხბურთო ჩემპიონატის შესარჩევი ციკლის ბოლო შეხვედრა მინიმალური ანგარიშით დათმო. მატჩის პირველი ნახევარი 0-0 დასრულდა. შეხვედრის მეორე ტაიმში კი ერთადერთი გადამწყვეტი გოლი 74 წუთზე გაიტანეს. ბალკანელებმა ჯგუფში 21 ქულა დააგროვეს და პირველი ადგილით მსოფლიოს 2018 წლის ჩემპიონატის ფინალურ ეტაპზე ითამაშებენ. სერბეთი ჯგუფში საუკეთესო გუნდი იყო. ჩვენი ნაკრები კი დღეს ფანტასტიკური გახდათ, თუმცა დამაგვირგვინებელ ფაზაში მეტი ხარისხი გჭირდება. მადლობა ჩვენს მეკარეს, მან ფანტასტიკურად ითამაშა. კარგად ვითამაშეთ ნახევარ დაცვაში, თუმცა გოლი კონტრშეტევაზე გავუშვით. ვინც სერბეთისა და საქართველოს ორივე მატჩი ნახა, შენიშნავდა ჩვენს 7 ნომერ კაპიტან ჯაბა კანკავას. მე ვთხოვ ყველა ევროპულ კლუბს და მათ მწვრთნელებს დაფიქრდნენ კანკავაზე, რომელიც დიდი ფეხბურთელი და წარმოუდგენლად კარგი პიროვნება. ვერ გამიგია უგუნდოდ როგორ დარჩა. ჯერჯერობით არ ვიცი გავაგრძელებ თუ არა საქართველოს ნაკრებში მუშაობას, ფედერაციის ხელმძღვანელობას შევხვდები და ამის შემდეგ მივიღებ გადაწყვეტილებას. მოამბე 12 საათზე ამით დასრულებული აქვს. მადლობთ ყურადღებისთვის. ახალი ამბებით 16 საათზე დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში.